საქართველოს მოსახლეობა კლიმატის ცვლილებას კაცობრიობის სამ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევას შორის ასახელებს. Სწორედ ამის შესახებ ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგებს აქვეყნებენ. გამოკითხულთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული რისკების შემცირება გარემოსადმი მეგობრულ ცხოვრების წესზე გადასვლას მოითხოვს, თუმცა მხოლოდ მცირე ნაწილია მზად, რომ პრაქტიკული ნაბიჯები გადადგას ამ მიმართულებით. ევროკავშირისა და UNDP-ს კვლევის შედეგებით საქართველოს მოსახლეობა ვისთვის კლიმატის ცვლილება ისეთივე დიდი გამოწვევაა, როგორც სიღარიბე და ინფექციური ან ვირუსული დაავადებების გავრცელება. სტუმრებთან ერთად გავნაგზობთ ამ თემაზე საუბარს ნინო ანთაძე, UNDP-ს გარემოსდაცვისა და ენერგეტიკის მიმართულების ხელმძღვანელი და ლაშა ნაკაშიძე, ევროკავშირი კლიმატისთვის პროექტის მენეჯერი. გვერდდებიან ეთერში ამ თემაზე სასაუბროთ. Მადლობა პირველში, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Лаша, დაიწყოთ თქვენგან. Რა იყო მთავარი მიგნებები, რომლებიც გამოიკვეთა ამ კვლევის ფარგლებში? Დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. მთავარი მიგნებები ძალიან საინტერესო იყო, რამოდენიმე თქვენ უკვე ასე ვთქვით აღნიშნეთ. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ზოგადად კლიმატის ცვლილება, როგორც ტერმინი, თითქმის ასე ვთქვით სრულყოფილად ცნობადი არის საქართველოს მოსახლეობისათვის, 97%-ს აღემატება. თავად კლიმატის ცვლილების შესახებ ინფორმაციის მიღება ადამიანების მიერ ძალიან მაღალი სიხშირით გამოირჩევა და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, რაც თქვენც ახსნათ, რომ საქართველოს მოსახლეობა კლიმატის ცვლილებას, როგორც კაცობრიობის წინაშე არსებულ გამოწვევას, ასახელებს სამ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევას შორის. მას წინ უსწრებს სიღარიბე, ინფექციური დაავადებები და შემდეგ მოდის კლიმატის ცვლილება. თუმცა გასათვალისწინებელია, რომ ეს კვლევა ჩატარდა პანდემიის პირობებში, აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ინფექციური დაავადებები მეორე ადგილზე აღმოჩნდა. თუმცა შესაძლებელია კლიმატის ცვლილებას უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, აქტუალობა შეეძინა სხვა პირობებში. მნიშვნელოვანი არის ასევე ისიც, რომ მოსახლეობას აქვს გარკვეულწილად მოთხოვნა, რომ მიიღოს უფრო სრულყოფილი, უფრო კომპეტენტური და უფრო ობიექტური ინფორმაცია კლიმატის ცვლილების პროცესის, მისი შედეგების და მისი პრევენციის შესახებ. Როგორ გამოჩნდა, იღებენ ამ ინფორმაციას სათანადოდ? სამწუხაროდ გამოკითხვა მაჩვენა, რომ ვერ იღებენ, იმიტომ რომ ძირითადად ისინი იღებენ კლიმატის ცვლილების შესახებ ინფორმაცია სატელევიზიო არხების საშუალებით და სოციალური მედიით. Da ეს არის ერთად ფაქტობრივი ტიპის ინფორმაცია, ანუ თქვა წყალდიდობა რაჭაში, მეწყერი აჭარაში და ასე შემდეგ. Სხვა ტიპის ინფორმაციას ერთად არ იღებენ. გულისხმობ თქვა როგორ უნდა მოახდინო კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ პრევენცია ინდივიდუალურ დონეზე, რა წვლილი შეგვიძლია შევიტანოთ და ასე შემდეგ. მსგავსი ტიპის ინფორმაციის ნაკლებობა არის. Და ქართული საზოგადოება ზოგადად გლობალური დათბობის საფრთხეს რამდენად აღიქვამს ამ გამოკითხვის შედეგების მიხედვით? Როგორც გითხარით, აი გამოკითხვა მაჩვენა ძალიან კარგად არის გააზრებული ქართული საზოგადოების მიერ ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, აქტუალობა. Კარგად არის გააზრებული როგორც გლობალურ ჭრილში, ასევე ეროვნულ დონეზე. მოსახლეობას კარგად აქვს გააზრებული საქართველოსთვის კლიმატის ცვლილების პროცესი ძალიან, ასე ვთქვათ, წავი არის და მისი შედეგები საკმაოდ ნეგატიური შეიძლება აღმოჩნდეს. Ნინო, ახლა თქვენთან გადმოვიდასლებთ, უმეტეს წილად ეთანხმებიან გამოკითხულები იმ ფაქტს, რომ ეს დიდი საფრთხეა, თუმცა კლიმატ მეგობრულ ცხოვრებაზე გადასვლისგან მაინც უმეტესი წილი გამოკითხულების თავს შეიკავებდა. როგორ გონიათ, რა არის ამის მიზეზი და ხომ არ არის მაგალითად სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში, ვინაიდან შესაძლოა კლიმატ მეგობრული ცხოვრება გაცილებით ძვირიჯდებოდეს, ვიდრე ისეთი ცხოვრება, როგორც ახლა გვაქვს? დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ეს მნიშვნელოვანი შეკითხვაა ჩემი აზრით. მართალს ბრძანებთ, კი ეთანხმებიან უმეტესობა გამოკითხულთა, მაგრამ თავს იკავებენ, ასე ვთქვათ, აი ამ კლიმატ მეგობრული თუ კლიმატ გონივრული, ასეთი ტერმინიც არსებობს უკვე, სტილზე გადასვლისგან. სავარაუდოდ ეს მაინც ალბათ ინტერპრეტაცია, სავარაუდოდ ეს გამოწვეულია სოციალური ფონით. ანუ ბევრს გონია, რომ ეს უფრო ძვირიჯდება, ასეთი სტილით ცხოვრება უფრო ძვირიჯდება, ვიდრე ვთქვათ ჩვეულებრივი სტილით, ხო? სავარაუდოდ ეს ეკონომიკურ და სოციალურ გარემოზე არის დამოკიდებული. ან მაგალითად, აი ვთქვათ ენერგოეფექტური ვთქვათ მშენებლობა რო ავიღოთ, ხო? ან რაღაცა ენერგო ვთქვათ სახლში გათბობის სისტემის დაყენება, რომელიც შეიძლება მზის პანელზე მუშაობდეს. გონიათ, რომ ის უფრო ძვირითაჟდება და ერთის მხრივ ალბათ თავდაპირველად ძვირია, ხო, პირველი ინვესტიციის გაკეთება, მაგრამ მერე გამოჩნდება ვთქვათ მთელი ხიბლი იმისა, რომ ეს უფრო ვთქვათ ეფექტიანი იქნება და
უფრო ეფექტურიც იქნება. ანუ ეს ფიქრობთ რომ არის ინტერპრეტაცია იმისი რომ ინფორმაციის ნაკლებობის პრობლემა. ინფორმაციის ნაკლებობა თავისთავად, ანუ ეს კვლევა ლაშამაც თქვა. ნამდვილად აჩვენებს, ანუ გავიგეთ რომ ბევრს ხალხს ესმის კვირაში ერთხელ, თვეში ერთხელ, შეიძლება უფრო ხშირადაც, ძირითადად ან ტელევიზიიდან, ან ინტერნეტ წყაროებიდან, ნაკლებად ვთქვათ ოჯახიდან ან ნაცნობ მეგობრებთან საუბრებიდან. მაგრამ სამწუხაროდ ეს არის უფრო ფაქტობრივი ინფორმაცია. ანუ აი ვთქვათ მოხდა წყალდიდობა, ან სიტყვაზე მსეტყვა კახეთში, ხალხმა იცის რომ ეს გამოწვეულია კლიმატის ცვლილებით, მაგრამ ან რა უნდა გააკეთონ, ან რატომ გამოიწვია თქვა გაფშირებული იმისთვის რომ მათ კონდეთ ინფორმაცია ამის შესახებ. მე ვფიქრობ რომ და ეს არის ერთ-ერთი მიზანი ამ კვლევის, ანუ ეს არ არის ცალკე მდგომი ინიციატივა, ხადია ეს უფრო დიდი სურათის ნაწილია, ანუ ძალიან აქტიური, ესეთი ინტენსიური საინფორმაციო შემეცნებითი საგანმანათლებლო სამუშაო არის გასატარებელი. ეს კვლევა და ამ კვლევის შედეგები გამოყენებული იქნება როგორც საფუძველი იმისთვის, რომ აი კლიმატის ცვლილების კომუნიკაციის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა შედგეს და შესაბამისად მერე განხორციელდეს. ასევე ამ კვლევამ გვაჩვენა, რომ აი სწორედ საგანმანათლებლო კუთხით არის მეტი სამუშაო საჭირო. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მეტი ინფორმაცია, ბევრად უფრო სასარგებლო და საინტერესო ინფორმაცია, რომ უკეთესად დაიგეგმოს შემდგომი საქმიანობა, მათ შორის მოსახლეობის განათლების მიზნით. ეს მნიშვნელოვანია როგორც მთავრობისთვის, ისე საერთაშორისო პარტნიორებისთვის, გაეროს განვითარების პროგრამისთვის, ევროკავშირისთვის და ასე შემდეგ. კარგით, ლაშასთან გადავინაცვლებ. ისე კლიმატის ცვლილების შესახებ ჩვენ პარიზის შეთანხმებასაც უერთდებით ქვეყანა და რა კეთდება საქართველოში ამ კუთხით დღეს, იმისთვის რომ ჯერ მარტო ცნობადობა გაიზარდოს და შემდეგ უკვე რომ გარკვეული წვლილი შეიტანოს საქართველოს ამ სოფლიოს ერთობლივ საქმეში. ხო, ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი გლობალური შეთანხმება 2015 წელს შეუერთდა საქართველოს ასეულობით სხვა ქვეყანასთან ერთად და პრინციპში ეს აი კლიმატის ცვლილების საერთაშორისო მოლაპარაკებაში იყო საეტაპო მნიშვნელობის შეთანხმება, იმიტომ რომ მაშინ ყველა ქვეყანამ აიღო ვალდებულება, რომ ისინი კონკრეტულად შეამცირებდნენ, ასე ვთქვათ, საკუთარ ემისიებს. საქართველო მაშინ 2015 წელს წარადგინა წინასწარი, ასე ვთქვათ, ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილი, ეს ცოტასე სპეციფიკური ტერმინია, მაგრამ რეალურად გულისხმობს იმას, თუ რა პროცენტით შევამცირებ ჩვენ სათურ ემისიებს, ასე ვთქვათ, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე წარმოიშვება. სხვათაშორის გასულ წელს მიმდინარეობდა ძალიან ინტენსიური სამუშაო საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს იდგა, ასე ვთქვათ, ავანგარდში, ვისაც ეხება კლიმატის პოლიტიკის განსაზღვრა და საქართველომ განაახლა ეს თავისი, ასე ვთქვათ, ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილი. წლის ბოლოს იყო საჯარო განხილვა ამ შესახებ და ძალიან მალე ალბათ უკვე საქართველოს მთავრობა დაამტკიცებს მას და წარადგენს საერთაშორისო სამდივნოში. საქართველო იღებს ვალდებულებას, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, დაახლოებით 35%-ით შეამციროს ემისიები 1990 წელთან შედარებით და განსაზღვრული არის რამოდენიმე ძირითადი სექტორი. ეს არის ენერგიის გენერაცია, ეს არის ტრანსპორტი, შენობები, ნარჩენები, ინდუსტრია და სოფლის მეურნეობაც. შესაბამისად, განისაზღვრა, ასე ვთქვათ, მოკლევადიანი კლიმატის სამოქმედო გეგმა 21-23, სადაც უკვე ჩამოყალიბებული არის კონკრეტული ღონისძიებები, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ, ასე ვთქვათ, სათური ემისიების შემცირება. გარდა ამისა, იგივე ჩვენი პროექტის ევროკავშირის კლიმატის ფარგლებში მუშავდება გრძელვადიანი სტრატეგია, ეს არის დაბალ ემისიანი განვითარების სტრატეგია, რომელიც 2050 წლამდე განსაზღვრავს ზოგად ხედვას, ეგრეთ წოდებული ანუ ეკონომიკის დეკარბონიზაცია, როგორ უნდა მოხდეს გარემოსადმი მეგობრული ეკონომიკური განვითარება ქვეყანაში და ეს არის ის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალი დონის კლიმატის პოლიტიკა და ხედვა ქვეყნის მხრიდან და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სხვათაშორის, რაზეც საუბრობთ აი კვლევის ფარგლებში, რაც გამოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, საქართველოს მოსახლეობა ძალიან კარგად იცის კლიმატის ცვლილება და მასთან დაკავშირებული ნეგატიური შედეგები და ასე შემდეგ, თითქმის ნულს უტოლდება, ანუ წარმოდგენაც არ აქვს საქართველოს რა პრიორიტეტები აქვს, რა პოლიტიკა აქვს დასახული და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანაც და მიზანიც არის, რომ ინფორმაცია მიეწოდოთ მოქალაქეებს და მივიტანოთ ეს ინფორმაცია. მადლობა ნინო ანთაძე, UNDP-ს განმზდაცვისა და ენერგეტიკის მიმართულების ხელმძღვანელი და ლაშა ნაკაშიძე, ევროკავშირის კლიმატისთვის პროექტის მენეჯერი, საუბრობდნენ ჩვენს ეთერში. არ გადართოთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.